მოკლედ რა ვერძის კედელი მორჩება ეხა რა ამის გამო რა აქ კიდე მაშინ ვაფშე სიმეტრიულად დავსვათ კედელი გავზობოთ და გავყოთ ეს ეს დაახადეთ ეს 21 წელს შესრულებული ნამუშევრებამდე აბსოლუტურად ერთი ჯაჭვი არის, რომ ძალიან დიდი ვიზუალური სხვაობები არის თვითონ ვიზუალურ ენაში. ამიტომ ორივე მადარდებს, რამდენად საკითხად იქნება კონცეპტუალურად და ვიზუალურად როგორ იქნება შერწყმული ერთმანეთთან. აა, მაგას მე თოქს რო დავაგრძელებ, იმის მიხედვით თვალით შორიდან შეხედე ეს წრე რა რადიუსით უნდა იყოს. უნდა შევეცადო ახლა სინამდვილეში ყველანაირი კონცენტრირება მოვახერხო და საკუთარ თავს შევხედო გვერდიდან, აი ეს მომენტი ჩემთვის გამოვიყენე, რომ ესეთი საპასუხისგებლო გამოფენა მაქვს, რომლის კურატორი არის მართლაც არაჩვეულებრივი და პროფესიონალი ხატმნახაბულიანი ხელოვნებაცოდნე. ძალიან დიდი მხარდაჭერა არის ათინათის მხრიდან, რაც ძალიან როგორც საპასუხისგებლო, ისე ემოციურადაც ძალიან ისეთი ის არის ჩემი და კავშირში შევეცდებით რომ თავი გავართოთ ასეთ ამოცანას რომ ასეთი განსხვავებული ვიზუალური ენები ერთმანეთთან დავაპირისპიროთ მაგრამ სადაც არ უნდა ვიფიქრო ჩემი გონება მაინც სადღაც ერთ წერტილში იყრის ეხა თავს რა გავაკეთე მე აი ამ დიდი პერიოდის განმავლობაში პირველად უნდა ვნახო საკუთარი თავი ბოლო 7 წლის განმავლობაში რაც გავაკეთე. განცდა არის და სხვა პასუხისგებლობაც, როდესაც შენი ქვეყნის ესეთი ნიშოვანი ინსტიტუცია გიჭერს მხარს და უზარმაზარ დარბაზებს გითმობს. ეს ძალიან რთული აღმოჩნდა ჩემთვის. მე არ მეგონა რომ ესეთი საპასუხისგებლო იქნებოდა. ყველა ლანდშაფტი ჩემთვის აღარ არის კონკრეტული გეოგრაფიული ადგილები. არამედ ეს არის უკვე, როგორ ვთქვა, ეს უკვე მრავალ მდგომარეობად გადაიქცა და ეს მდგომარეობა არ ვიცი დღემდე რა არის და ამიტომ სულ ვცდილობ რომ არ ჩამორჩე ამ რაღაცა ხმას, რომელიც სულ მაწვალებს და სულ აი ამ რაღაცის დევნაში ვარ. ჩემი ყველაზე დიდი სურვილი და მცდელობები არის ახლა ის რომ მაქსიმალურად შევეცადო პეიზაჟს წავართვა, ამოვართვა. პეიზაჟურობა და ეს საგნობრიობას გაცდეს უკვე. არ დაქტოვოს პეიზაჟში, იმიტომ რომ მე უკვე პეიზაჟს აღარ ვხატავ. ეს გამოსახულებები, რასაც მე სულ ვამუშავებ, ეს არის იმ ცოდნის შედეგი, რასაც აქამდე სწავლობდი და რა ცოდნასაც ვაგროვებდი იმისთვის. ეს ინტუიტურად ხდებოდა იმ დროს, ბუნებრივია. რომ რაღაცა უფრო მთავარი რაღაცისთვის უნდა მომეგროვებინა ეს ცოდნა. მთავარი მიზანი მოგზაურობის არის უბრალოდ ამ დროს უკეთესად ურთიერთობ საკუთარ თავთან. ქალაქში ვცხოვრობ, ქალაქში ვმუშაობ, სახელოსნოს ქალაქში მაქვს. ზოგადად ძალიან რთულია ჩემთვის ქალაქში ცხოვრება და მუშაობა. ეს ისიც ემთხვევა, რომ ყოველთვის რაც კონკრეტულ ობიექტებს ვეძებ, როგორც დოკუმენტურ მასალას, რომ შემდეგ იმ უკვე დამუშავებული და განცდილი თემებისთვის გამოვიყენო. სულ გინდა რომ იგრძნო რომ არსებობ. ამიტომ მე ესეთი ექსტრემალური გზა ვიპოვე. რომ საკუთარი თავი უკეთ შევიგრძნო, დავდივარ საშიშ გზებზე, ძალიან რთულ გზებზე. ისეთ ადგილებში მივდივარ, რომ რამე რომ მომივიდეს, ვერავინ რომ ვერ მიპოვოს. და ეს სამი ფაქტორი, რომ საკუთარ თავთან დიალოგი, თქვა ზაფრის შეგრძნებების ძიება და საშიშ გზებზე სიარული და შემდეგ უკვე სუფთა დოკუმენტური მასალის ძიება, ვიზუალური მასალის ძიება, რომელიც ჭირდება ჩემს თემებს თუ კონკრეტულ შემთხვევაში რაღაც კონცეფციებს. იმიტომ რომ მე ვაკეთებ ვიზუალურ ხელოვნებას და ჩემი ზოგადად სამეთყველინა არის რეალისტური ფერწერა, რეალისტური მხატვრობა. სიმბოლური მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩიტებს ორი სიმბოლოა, ორი სიმბოლური მნიშვნელობა აქვს, თავისუფლების და სიკვდილის. ანუ სულ კიდე არა არის რა ჩემს ნამუშევრებში, აი სულ ყველაფერი ერთმანეთთან დაპირისპირებული არის და აი ამ ამბივალენტურობაშიც და აი კი და არას შორის აი რა
რაც ხდება, მე მგონია რომ თავარი დრამა ეგ არის საერთოდ. აი ცხოვრებისეული დრამა, თუ ადამიანად ყოფნის ტკივილი, თუ როგორც ეძახიან ხოლმე რა, რა ასე უცნაურად. სულ გზნობ რომ ორნაირი არის ბუნება. ის ძალიან საშიში და ცივია და ამავე დროს ძალიან მშობლიურია და ორგანული არის შენი. აი ბალახზე, როდესაც თქვა დადიხარ დილით მიყვარს ხოლმე, ფეხზე ვიხდი და ბალახზე დავდიო, როცა ძალიან ცივია. და აი მაგ დროს უგრძნობ ძალიან დიდ სითბოს პირიქით. მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც თქვა უყურებ აი ამ თებს ან რაღაც დიდ სტეპებს, იმდენად ცივი და საშიშია, რომ ერთი წუთი შეიძლება დაფიქრდე, რომ საერთოდ ადამიანი არანაირ კავშირში არ არის ამ ყველაფერთან, იმდენად საშიშია ხანდახან ის და აი ეს დუალობა არის რა, სულ რაც როგორც თქვი უკვე drives me chess რა. უკვე მე-20 საუკუნიდან და დღემდე იმდენად მრავალ მხრივი გახდა ხელოვნება და ყოვლის მომცველი, რომ უკვე ძალიან რთული არის რა, რაღაცა ძალიან ესეთი მკაფიო ფუნქციები მოუძებნო, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ ხელოვნება არის იმიტომ, რომ შენ გახდე ცოტა უკეთესი და სააზროვნო სივრცე გააჩინოს ადამიანებში. რა ზრო გადის უფრო ბევრჯერ ამომდის შიგნიდან ესეთი სიტყვები, რომელიც შიგნით მესმის, რომ აი არ ვიცი და ძალიან მაღიზიანებს ადამიანები, რომლებმაც უყოფერ იციან. აი ყველაფერზე რომ პასუხი აქვთ, მე წინდება ეს ადამიანებთან ურთიერთობა. ზოგადად ალბათ უფრო ხასიათიან გამომდინარე არის, ალბათ დეტალების ადამიანი ვარ რა, ძალიან რა. ყველაფერი დეტალებია ჩემთვის. და შეიძლება მხატვრობაშიც ეს თავისთავად გრინდება რა. და ახლა სუფთა აი მხატვრული თვალსაზრისით ეს დეტალები უბრალოდ არის მარილი, რომელიც ჭირდება ნამუშევრის აწყობას და რომელსაც შენი მგზნობელობა კარნახობს და აი ეს რაღაცა პატარა ომია ხოლმე გადასატანი, რომ არ გადააჭარბო და უფრო მლაშე არ გახადო რა, რას საკეთებ. რა ვიცი. არ ვიცი. თემა რა თქმა უნდა არის მოგზაურობა და მოგზაურობის გაგების, ცნების გაფართოება. თავისი სხვადასხვა შრეებით, იქნება ეს ფილოსოფიური, ეგზისტენციალური, მეტაფორული, ზოგადად როგორიც არის არქეტიპი თვითონ მოგზაურობის. მოგზაურობა რა თქმა უნდა ეს არ არის მხოლოდ ერთი ლოკაციიდან მეორეში გადაადგილება. პირველ რიგში ეს არის სამყაროსთან შეხვედრა. მე ძალიან მიყვარს ერთი ფრაზა, რომელსაც კიფერი ამბობს ერთ-ერთ თავის ინტერვიუში. როცა ლანდშაფტზე საუბრობს, ის ამბობს, რომ ლანდშაფტი არ არის ჩვენს საპირისპირო მხარეს, ლანდშაფტი არის ჩვენში. აი ამ ხრივ არის ნუ ჩემთვის ძალიან საინტერესო თვითონ მოგზაურობის თემა და მისი მხატვრული ვერსიები. აი როგორ შეიძლება ის ვიზუალურ ენაზე ითარგმნოს ბრწყალებში და განვითარდეს. აი ამ მიმართულებით წავიყვანეთ თვითონ ექსპოზიცია. ეს იყო ბაზა მუშაობის პროცესში, როგორადაც განვითარეთ თვითონ ეს ამ გამოფენის სტრუქტურა. ნამდვილად უპრეცედენტო რაოდენობის დამთვალიერებელი ჰყავდა და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი თანამშრომლების დაკვირვების შედეგად გამოიკვეთა, რომ ეს დამთვალიერებლები არ იყვნენ უბრალოდ დამთვალიერებლები, ისინი ჩერდებოდნენ თითოეულ ნამუშევართან, მათ ჰქონდათ გარკვეული ფიქრის, გააზრების საშუალება, რასაც ითხოვს ზოგადად ტატო ახალკაცისვილის ნამუშევრები და ნამდვილად ჩვენი დაკვირვებით ეს იყო უპრეცედენტო რაოდენობის დამთვალიერებელი და ასევე უპრეცედენტო მნიშვნელობის დამთვალიერებელი, რომელთაც ზუსტად აიაზრეს და აი ამ მეტაფორულ მოგზაურობაში იმოგზაურეს ტატო ახალკაცისვილთან ერთად.
მისი გამომსახველობითი ენა არის ნამდვილად უნივერსალური, რაც ამ გამოფენაზე ნათლად წარმოჩინდა და მისი ძიებები არის ძალიან საინტერესო და ეროვნული გალერეისთვის მნიშვნელოვანი იყო ზუსტად აი ამ პროცესების წარმოჩენა. უმასპინძლეთ ისეთ გამოფენას, რომელიც ნამდვილად დარჩება სახელოვნებო ისტორიას. შეჯამებაცა მთელი აქამდე გავლილი მის ძალიან ინტენსიური შრომის და ერთგვარად უკვე ახალი ეტაპის დასაწყისიცა. და ჩემთვის იცი, ესე თვითონ როგორც ყველამ იცით, ტატოც და ჩვენც იმ თაობის ქართველი ხელოვანები ვართ, რომლის ცნობიერებას ჩამოყალიბდა იმ მთელი განმათავისუფლებელი მოძრაობების ფონზე. და მგონია, რომ აი ეს თავისუფლების წყურვილი, რაც ასე ახალი იდენტობის ძიების თუ ჩამოყალიბების სურვილი. კიდევ უფრო მძაფრად გამოჩნდა ახლა ამ ნამუშევრებში. Და განსაკუთრებით ხო რომ უყურებ უფრო დისტანციიდან, ზოგადად გლობალური გადმოსახედიდან დღეს სამყაროში, როგორი გეოპოლიტიკური ცვლილებებიც ხდება ამ დიდი ცვლილებების ფონზე, ამ თავისუფლების ძალიან დასაბუთებული სურვილიც კიდევ უფრო სხვა სიმძაფრეს იძენს ჩემთვის. ერთი კიდე რაც უდავოა ამ ნამუშევრებში, მისი საოცარი პოსტატობა, როგორც ფერმწერის, ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო ფერმწერია, ვინც დღესდღეობით მუშაობს. და სწორედ ეს ძენს მის ნამუშევრებს იმ განსაკუთრებულობას, იმ პოეტურობას და ერთგვარ ესე ძალიან ლოკალური კონტექსტიდანაც გამოყავს და ალბათ იმ ენაზე ამეთყოლებს, რაც კიდევ უფრო გასაგები იქნებოდა უფრო საერთოდ გლობალური აუდიტორიისათვის. Tato ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ხელოვანია, რომელიც დღეს საქართველოში მუშაობს. ამისი მიზეზი არის ის, რომ ის ცდილობს არ იყოს ძალიან ლოკალური. და მისი ეს არალოკალურობა გამოიხატება იმაში, რომ მან თავიდანვე თავის სწავლის პერიოდი დაამთავრა თუ არა, სადა ვთქვა თავისი ხელოვნების განვითარება სხვადასხვა ქვეყანაში და ყოველთვის იყო დაინტერესებული თანამედროვე ხელოვანებით, რომელიც არამხოლოდ საქართველოში მონაწილეობდნენ. და პრინციპში ეს იმ პერიოდში 2000-იანების დასაწყისში ძალიან იშვიათი იყო. თავისთავად ამ ხრივ ის ძალიან საინტერესოა და მე მგონი ეს საკმარისად არ გაჟღერებულა ჩვენ სახელოვნებო სივრცეში, რომ თქვათ ტატო ახალკაციშვილი, ლევან მინდიაშვილი, ირაკლი ბუგიანიშვილი, ესენი იყვნენ ის ხელოვანები, რომლებიც იმ პერიოდში დაინტერესდნენ და უნდოდათ თავიანთი ასე ვთქვათ საქართველოს ცხოვრობდნენ, უნდოდათ თავიანთ თავის კონტექსტში მოქცევა. ასეთ უფრო ფართო ევროპულ დასავლურ ხელოვნებასთან მიმართებაში. მე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ის, რომ ეს არის ის ხელოვანი, რომელიც თავისი ნამუშევრების პრეზენტაციას, ანუ როგორ არის გამოფენილი და თავისთავად ექსპოზიციას აქცევს ასეთ ყურადღებას. ეს არის ხელოვანი, რომელიც არის ძალიან შრომისმოყვარე და მუდმივად მუშაობს თავის თავზე და თავის თავის განვითარებაზე. რაც შეეხება თვითონ ნამუშევრებს და თემატიკას, ჩემი აზრით ძალიან სევდიანია ეს გამოფენა. და ეს სევდიანობა შეფარულად ეხმიანება იმ სხვადასხვა ხელოვანს, რომელიც მისთვის სხვადასხვა პერიოდში მისი განვითარების შემოქმედებაში მნიშვნელოვანი იყო. მაგალითად, როგორც არის ანსელმ კიფერი, ან თუ დაცის ნამუშევარი, რომელიც ჩემს უკან არის, მე არ ვიცი, ეს ჩიტია, მაგრამ თუ ხელოვნების ისტორია კარგად იცი, შენ წარმოუდგენელია, რომ არ გაგახსენდეს ანდრე მონტენას ქრისტეს ის პერსპექტივა, როგორც ის ხატავდა ამას. ამიტომ, როდესაც ხარ, თქვათ, ხელოვნება კარგად იცი და ამ სფეროში ხარ, როდესაც ნახულობ ამ გამოფენას, გარდა იმისა, რომ ნახულობ, თქვათ, ფერწერას, რომელსაც აქვს, თქვათ, სხვადასხვა ტონები, ხო, რაღაცა სხვადასხვა ემოციებს იწვევს, და ამისა შენ ხედავ, რომ ახლა ცოდნა აქვს და როგორი, თქვათ, სიღრმისეულად ეკიდება ყველაფერს, რამდენი შრე არის ამ ნამუშევრებში, რომელიც აქ არის წარმოდგენილი. საკმაოდ დიდი გამოხმაურება აქვს გამოფენას და ეს რაღაც იმის გარდა რომ უხერხულობას მიქმნის, ძალიან მიხარი ამას ვერ დავმალო, ბუნებრივია. აი ახლა ეს წუყურებ რაღაცნაირად შევეცადე, რომ ამდენი ხნის განმავლობაში რაც გამოფენა გაიხსნა ამ ხნის მანძილზე პირველად დაურჩენელიყავი ნამუშევრებთან მარტო. საეტაპო გამოვიდა მაინც ეს გამოფენა რა, ერთი დიდი პერიოდია აი აქამდე რაც გავაკეთე. ყველაზე ინტიმური გამოფენა არის ჩემთვის, რაც კი ოდეს მე გამიკეთებია. ინტიმური საკუთარ თავთან მიმართებაში გულისხმობ, მხოლოდ და მხოლოდ რა თქმა უნდა. ის არაზრდოს ესეთი მძაფრი შეგრძნება არ მქონია, რომ შეშველი ვარ ყველას წინაშე. მგონია, რომ შეშველი ვარ და ეს ძალიან ძალიან უხერხული არის. ამავე დროს
თან ძალიან სასიამოვნოც არის. ყველაფერი ერთად არის, არ ვიცი, არეული ჯერ ჩემი ფიქრები, შეგრძნებები, არ ვიცი, როდებდე გაუძლებ ესეც სიშიშვლეს. ალბათ არ ვცდებოდი, როდესაც გამოფენის მოწყობის დროს გითხარი, რომ ყველაზე ძალიან მეშინია საკუთარი თავის და არა უკვე ხალხის. ეს იყო პირველი შეხვედრა ჩემს ცხოვრებაში საკუთარ თავთან, როგორც მხატვართან. რაღაც მხრივ ამბივალენტური გამოვიდა. სულ ურთიერთ საპირისპირო ნამუშევრები დაბუდეთ ერთმანეთს რამე და კურატორმა სპეციალურად. სხვა შორის ეს 8 წელი, რაც ვახსენებ, იყო ყველაზე შეგნებული. მაგ განცდა, რომ დიდი ეტაპი დამთავრდა რაღაცა. დიდი ეტაპი მორჩა. მე რა იქნება, არ ვიცი, მიუხედავად იმისა, რომ მე რადიკალურ რაღაც ნახტომებს არ ვაკეთებ და ვერ ვაკეთებ თან. ეს ყველაფერი, როდესაც რაღაც თქვა სიახლე მოდის, იმდენად რბილად გადადის ძველი და ახალში, რომ ვერავინ ვერ გრძნობს ესე ხელშესახებად რა. ეხლა ყველაზე ძალიან რაც მინდა, საერთოდ არ მინდა ფიქრი იმაზე, რას გავაკეთებ მომავალში. მე ისედაც გაიფანტება ყველა, არც ერთი არ არის ჩემი რა და მოდი ვიქნები ამ ნამუშევრებთან, მომავალზე არ ვიფიქრებ, შევეცდები რომ აწყო არ ვიქვა, რაც შემთხვევის ყოველთვის რთულია ხოლმე და პირველი შემთხვევაა, მე მგონი ყველაზედან წარსულზე რომ არ ვფიქრობ ეხლა რა. ხო და მოდი მერე იყოს.